გამარჯობა, მე ვარ გიორგი ცონდია. პროგრამების სფეროში მაქვს 10 წლიანი გამოცდილება. მიმუშავია სხვადასხვა ბანკებთან, საერთაშორისო კომპანიებთან, ტურისტულ სააგენტოებთან, ასევე TopTal-ზე 3 წელი ფრილანსერად. ამ ეტაპზე მუშაობ Microsoft-ში პროგრამულ ინჟინერად. აქვე გეტყვით, რომ ყოველდღიურ ცხოვრებაში ტექნოლოგიების როლის დასან ერთად იზრდება მოთხოვნა კვალიფიციურ პროგრამისტებზე. Software development-ი არის ის სფერო, რომელსაც ახასიათებს მაღალი ანაზღაურება და სწორედ ეს ხდის ამ სფეროს მომხმარებლებს. Software development-ის შესწავლისას მნიშვნელოვანია სწორი გეზის აღება. ჩვენ Digital Institute-ის ლექტორები, გარდა თეორიული ცოდნისა და პრაქტიკული უნარჩვევებისა, დაგეხმარებით სწორი კარიერული გზის არჩევაში. რა შეეხება კურსის განმავლობაში, ჩვენ შევხვდებით web development-ის საწყისებს, ანუ შევისწავლეთ HTML, CSS და JavaScript-ს, რაც სტუდენტებს მისცემს საშუალებას ააწყონ მარტივი web გვერდები და ასევე მიიღონ ის ცოდნა, რაც მათ მომავალში დაეხმარებათ უფრო რთული ტექნოლოგიების შესწავლაში. ასევე კურსი დატვირთული იქნება დავალებებით და masterclass-ით. არსებობს ბევრი მითი და სტერეოტიპი იმის შესახებ, რომ software development-ის შესწავლა რთულია და სჭირდება ბევრი პრერეკვიზიტი, მაგრამ ეს ასესულაც არ არის. თავარია ცნობის მოყვარება, ბევრი შრომა და мотиваცია.